ეს არის რაღაც თანხა, რომელიც ჩემ სახელზე ოსმანის და ოსმანის დედას რაღაცა გაუკეთო. Para var orada da Osman da Osman annesi bir şey mezunu yaptı benim evde benim için. Bravo. ჩვენ ხვალ ტრადიციის თანახმად წავალთ საფლავზე. კიდევ ერთჯერ მოვეფერებით მათ საფლავს და მინდა უთხრა, მე ვარ ადამიანი, რომელსაც ღმერთი მიყვარს და ღმერთს უყვარვარ. და მე მინდა რომ იცოდნენ, რომ მე მათ ოჯახის გვერდზე ვიქნები, სანამ ცოცხალი ვიქნები. ტრადიციის თანახმად მოვიგონიოთ. მე არ ვიცი აქ როგორი წესია, რა წესია, მაგრამ წესია, რომ ღმერთმა გაანათოს ოსმანი და ოსმანის სული. დღეს ოსმანი მე აქ დამხვედროდა, მაშინ სულ სხვანაირად იქნებოდა. Çok sık görüşemiyoruz ama ben Face'ten, Instagram'dan sürekli takip ediyorum. Instagram'dan. მე როცა ვამბობ, რომ ესენი ჩემი შვილები არიან, ჩემი ძმის შვილები არიან. Evet. რა სიტყვის? რა სიტყვის? Ne söylüyorum bekliyorum. Söyleyemiyorum ki. ჩვენ ქართველები ესეთები ვართ. ჩვენ ქართველები მოსიყვარული ხალხი ვართ, მოსიყვარული ერი ვართ. ყველას არ შეუძლია. ამ ტერიტორიაზე ქართველები და ლაზები ცხოვრობენ. აგერ ბიჭები ჩვენ გავიცანით და როგორც უთხარით, რომ ჩვენ ლაზები ვართ, ქართველები ვართ, არ ვიცნობდი ერთ ცენტრში მივედი და მინდოდა რომ დაერეკა რომ მე ჩამოვედი ოჯახისთვის მეცნობებია და შეხედე ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს და ფეხზე დადგნენ აქაურმა ქართველებმაც და საქართველოში მყოფმა ქართველებმა ეს ვიცით, უზომოდ ვიცით ადამიანის სიყვარული და მე ვარ კაცი, რომელიც ამ ოჯახს არავის დროს არ დავივიწყებ და მინდა გავაგრძელოთ ეს ჩვენი ურთიერთობა. ბრავო. ეს არის ზედ გამოჭრილი ოსმანი. აი ზედ გამოჭრილი ოსმანი. მათ ეს ტოლია და ესეთი პატარები იყო, როცა აქ მე.